რუბინში გაიცნო და მისი ოჯახის წევრად იქცა, ვინ არის კვარას ესპანელი ფიზიოთერაპევტი, მასზე დიდი როლი ითამაშა. ჰერალდო პლუსის ქართველი ტევის, ხვიჩა შემკვარაცხელიას შესახებ ახალი საინტერესო სტატიას ავრცელებს. კერძოდ გამოხვიჩას ფიზიოთერაპევტის ხოსე კარლოს მოლინოს შესახებ წერს, წინასიტყვაობის მისვლაში დიდი როლი ითამაშა. როგორც ისინი იუწყებიან, ესპანელსა და კვარას ძალიან ახლო ურთიერთობა აქვთ. 2021 წელს რუბინის ყაზანის სამედიცინო დეპარტამენტი ჩაიბარა, სწორედ აქ გაიცნო მან კვარაცხელია. მეგობრობდნენ, რომ მან ესპანელი ფიზიოთერაპევტი საქართველოშიც დაპატიჟა და მის ოჯახში გააცნო. გამოცემა წერს, რომ ერთხელაც ხვიჩამ მას უთხრა, ერთხელაც ჩემპიონთა ლიგაზე ვითამაშებ და შენ ჩემთან ერთად წამოხვალ, რაც რეალობად აქცია. ცნობილია, რომ მოლონოსი ხვიჩას ნაპოლიში რა. მათი თანამშრომლობა გაგრძელდა პარიზშიც, სადაც ესპანელი ჩემპიონთა ლიგის წინა დღეებში კვარას ფიზიკურ მდგომარეობას აკონტროლებდა, რათა ხვიჩას ფინალის წინ თავი კარგად ეგრძნო. მოლინოსის ახლო ურთიერთობა კვარაცხელიასთან სცდება ფიზიკურ მომზადებას, ეს ფიზიოთერაპიაა და ფსიქოლოგიური მხარდაჭერის ერთობლიობა, რაც ესპანელ სპეციალისტს ქართველი ფეხბურთელი მოედნის მიღმა მომუშავია. ზღვისვანეს ფიგურად აქცევს, წერს გამოცემა.